სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციით, საქართველოში ქალების ხელფასი გასულ წელთან შედარებით 88,8 ლარით გაიზარდა. ქართველი ფიზიკოსი გიადვალი გერმანიაში ყველაზე პრესტიჟული სამეცნიერო პრემიის ლაურეატია, ჰუმბოლტის პირველი პრემიის შესახებ ქალების ნარატივით. ანაკლიაში ქუჩის ბიბლიოთეკა გაიხსნა საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსა და ანაკლიის განვითარების კონსორციუმის მხარდაჭერით და მოძრაობა ეკვილიბრიუმის ინიციატივით დაიწყო პროექტის სკვერის ბიბლიოთეკები. პროექტზე რამდენიმე წუთში. ჯორჯო არმანიმ გადაწყვიტა ახალგაზრდა და ნიჭიერ კინომანებს განუმეორებელი შანსი მისცეს. ჯორჯო არმანი უფასო კინემატოგრაფიულ კურს არმანი ლაბორატორიო გახსნის. მორიგი აქტიური სამუშაო დღე გათენდა საქმიანად ამომწურავი ინფორმაცია მივიღეთ სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით ზაფხულმაც საინტერესოდ განვლო დამეთანხმებით და როგორი იყო ტურისტებისთვის ზაფხული საქართველოში ამათ მათი ქვეყანაში ვიზიტით განსაზღვრავთ. აგვისტოში საქართველოს 1,80,459 საერთაშორისო მოგზაური ეწვია, რაც 232,78 მეტია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. აგვისტოს თვის მაჩვენებლებით იმ უცხოელი მოგზაურების ანუ ტურისტების რიცხვმა, რომლებმაც 24 საათი და მეტი დაყვეს საქართველოში 570,368 შეადგინა, რაც 1122,721-ით მეტია 2016 წლის აგვისტოს მაჩვენებელზე. საერთაშორისო მოგზაურთა უპრეცედენტოდ დიდი რაოდენობა დაფიქსირდა ზაფხულის სეზონზე. ივნისი-აგვისტოს მონაცემებით საქართველოს 2,729,429 საერთაშორისო მოგზაური სტუმრობდა, რაც 597,527,000-ით მეტია გასული წლის ზაფხულის სეზონთან შედარებით. იმ უცხოელი მოგზაურების ანუ ტურისტების რიცხვმა, რომლებმაც 24 საათი და მეტი დაყვეს ზაფხულის სეზონზე, 1,421,111 შეადგინა, რაც 350,168,000-ით მეტია გასული წლის ივნისი-აგვისტოს პერიოდთან შედარებით. მას ასე 8 თვეში საქართველოს 5 მილიონზე მეტი საერთაშორისო მოგზაური ეწვია. ნახოთ გადაცემის ანონსი და საქართველოში განვითარებული მოვლენებით გიბრუნდებით. ქალების ნარატივის სამშაბათის გადაცემა. ნობელის მშვიდობის პრემიის ყველაზე ახალგაზრდა ლაურეატი, ქალთა და ბავშვთა უფლებადამცველი მალალა იუსუფზაი ოქსფორდის უნივერსიტეტში აბარებს. სტუმრების ბლოკში ქეთი ქვარცხავა იურისტი და ეკა ბურდილაძე, თბილისის მერიის ეკონომიკური განვითარების სამსახურის ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის განყოფილების უფროსი გემოვნებიანი ნარატივით. ეს ქალების ნარატივია. გვანცა ლახიძესთან ერთად. დაპირების საქართველოში განვითარებული მოვლენების სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციით საქართველოში ქალების ხელფასი გასულ წელთან შედარებით 88,8 ლარით გაიზარდა. გავრცელებული ინფორმაციით 2017 წლის მეორე კვარტალში დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა 611,300-ია, საიდანაც 40,1% ქალია, ხოლო 59,9% კაცი. ამასთან მნიშვნელოვანია ისიც, რომ 2017 წლის მეორე კვარტალში საშუალო თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში 1106 ლარს გაუტოლდა, რაც წინა წელთან შედარებით 128,8 ლარითაა გაზრდილი. მათ შორის გაზრდილია ქალების ხელფასიც, რომელიც 816 ლარს შეადგენს, რაც წინა წელთან შედარებით 88,8 ლარით მეტია. ამასთან საქსტატი აქვეყნებს საქართველოს რეგიონების მიხედვით დასაქმებულთა რაოდენობაში გენდერი როგორ არის გადანაწილებული, საიდანაც შიდა ქართლში დასაქმებულია დაახლოებით 38% ქალი, ქვემო ქართლი 37%, სამცხე-ჯავახეთი 39%-ით შემოიფარგლა, სამეგრელო ზემო სვანეთი 34%, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი 40%, მცხეთა-მთიანეთი 31%, კახეთი 39%, იმერეთი 36%, გურია 34%, აჭარა 40%, ხოლო თბილისი 42%. გადავხედოთ სხვა მიმდინარე მოვლენებს. ქართველი ფიზიკოსი გიადვალი გერმანიაში ყველაზე პრესტიჟული სამეცნიერო პრემიის ლაურეატია. ჰუმბოლტის პირველი პრემია დვალ სხვა 7 მეცნიერთან ერთად მიუნხენში საზეიმოდ გადაეცა 3,5 მილიონი ევროს. გიადვალი სამეცნიერო კვლევებისთვის და იმ ექსპერიმენტის გასაგრძელებლად
მოდელადაც გამოიყენებს, რომლითაც მან პარალელური სამყაროს არსებობა უნდა დაადასტუროს. ჰადრონული ამაჩქარებლის გაშვება, შემოდგომით იგეგმება, მანამდე გიადვალი და მეცნიერთა ჯგუფი ახალი მიმართულებების დაგეგმვაზე იმუშავებენ. ჰუმბოლტის პრემია პირველად გაიცა და ის, რომ მსოფლიო დონის 8 მეცნიერს შორის ქართველი ფიზიკოსიც მოხვდა, გიადვალისთვის ძალიან პრესტიჟულთან ერთად მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო ცხადია. პარალელურად გიადვალი მიუნჰენის მაქს პლანკის ინსტიტუტის სამეცნიერო დირექტორად დაინიშნა. ქართველი ფიზიკოსი მსოფლიოში სახელგანთქმულ კერნთან ერთად ამ ინსტიტუტსაც უხელმძღვანელებს და თან ნიუ-იორკის უნივერსიტეტშიც გააგრძელებს საქმიანობას, რა თქმა უნდა, წარმატებას უსურვებთ მათ და რა თქმა უნდა, აუცილებლად მოვიკითხავთ მიმდინარე მოვლენებს. აპრილში თბილისის მოდის კვირაულზე გადაღებული ვიდეო ყველაზე პრესტიჟული ამერიკული ონლაინ ჟურნალის Elle მაგაზინის გარეკანზე გამოჩნდა. ვიდეო დრონითაა გადაღებული და უკვე დიდი გამოხმაურება ჰპოვა საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთაც. როგორც საკოჩხეიძე ამბობს, ახლა საქართველოს მთელი მსოფლიო უყურებს ამასთან ერთად სტატიაში. ანეთ შიხლაძის ფოტოსესიასაც ხვდებით, რომელსაც ფონად სხვადასხვა ისტორიული ციხესიმაგრეები, ხიდები და შენობა ნაგებობები აქვს თავიანთ ისტორიებთან ერთად. ანაკლიაში, როგორც უკვე აღნიშნე, ქუჩის ბიბლიოთეკა გაიხსნა საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსა და ანაკლის განვითარების კონსორციუმის მხარდაჭერით და მოძრაობა ეკვილიბრიუმის ინიციატივით დაიწყო პროექტის სკვერის ბიბლიოთეკები. პროექტის ფარგლებში საოკუპაციო ხაზთან ახლოს მდებარე სოფლებში შეიქმნება ღია სამკითხველოები, სადაც ახალგაზრდებს შეეძლებათ განახორციელონ საგანმანათლებლო აქტივობები, იკითხონ წიგნები და სხვა. პირველი სკვერის ბიბლიოთეკა 1 სექტემბერს ანაკლის გამგეობის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიხსნა. პროექტის განხორციელების მიზანი კი ხელი შეუწყოს წიგნის პოპულარიზაციასა და მოზარდებში განხლების დონის ამაღლებას. აღსანიშნავია, რომ სკვერის ბიბლიოთეკები ასევე ნიქოსსა და დიჩში გაიხსნება. მცირე, მაგრამ ნაყოფიერი სიახლეები საქართველოში რამდენიმე წამში მორიგი გემოვნებიანი ნარატივი გველის სტუმრისგან, რომელიც თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან თემებს განიხილავს უკვე ქალების ნარატივის სერიალში. ვემზადებით მასთან შესახვედრად. მერი ქეიში 1918 წლის 12 მაისს ამერიკის შეერთებულ შტატებში დალასში დაიბადა. ის მსოფლიოში ცნობილი კოსმეტიკური ბრენდის Mary Kay Cosmetics-ის დამფუძნებელია. 2000 წელს ორგანიზაციამ Lifetime Television Online ის მე-20 საუკუნის ყველაზე გავლენიან საქმიან ქალბატონად დაასახელა. მერის მიერ დაარსებული კომპანიის შტაბ-ბინა ჩრდილოეთ დალასში მდებარეობს და მისი ფართობი 54000 კვადრატულ მეტრს შეადგენს. კორპორაციაში 1200 თანამშრომელია. კომპანიის პროდუქციის ასორტიმენტი დაახლოებით 200 დასახელების პროდუქტს მოიცავს. დაწყებული კანის მოვლის საშუალებებით დასრულებული დეკორატიული კოსმეტიკითა და პარფიუმერიით. 2006 წლის მონაცემების მიხედვით კომპანიამ დეკორატიული კოსმეტიკის გაყიდვების რაოდენობით ამერიკის შეერთებულ შტატებში პირველი ადგილი დაიკავა. 2010 წელს კი მსოფლიოში Mary Kay-ის მიერ წარმოებული პროდუქციის გაყიდვებიდან მიღებულმა შემოსავალმა 2.5 მილიარდი დოლარი შეადგინა. დღესდღეობით წელიწადში კომპანია 2 მილიარდზე მეტი დოლარის საქონელს ვაჭრობს და 35 ქვეყანაში მილიონი გამყიდველ წარმომადგენელი ყავს. Mary Kay-ში 3 წიგნი აქვს გამოცემული. სამივე მათგანი მილიონიანი ტირაჟით გაიყიდა. ერთ-ერთი წიგნი სახელწოდებით ადამიანებთან მუშაობის უნარები ჰარვარდის უნივერსიტეტში ისწავლება. 1985 წელს ამერიკაში 25 ყველაზე გავლენიან ქალთა რიცხვში მოხვდა. 1996 წელს Mary Kay ეროვნული ბიზნესის დამსახურებულ წევრად დაასახელეს. ჟიზელ ბუნთენი ორი შვილის დედა და სპორტსმენი ტომ ბრედის მეუღლე მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოდელია და პლანეტის ერთ-ერთ ყველაზე სექსუალურ ქალად დასახელებული. ბრაზილიელი ჟიზელ ბუნთენი მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი სუპერმოდელია. ის ერთადერთი მოდელია, ვისი ქონებაც $1 მილიარდ აღწევს. ჟიზელი ქალის თეთრეული საკუთარ კომპანიას ჟიზელ ბუნთენ ბრაზილიან ინტიმეიტს ხელმძღვანელობს. კომპანიის ნაწარმი დიდი პოპულარობით სარგებლობს პორტუგალიაში, ლათინურ ამერიკაში, ისრაელსა და იაპონიაში. ჟიზელი გაიზარდა სამხრეთ ბრაზილიის პატარა სოფელ ჰორიზონტინაში. მას ყავს 5 და მისი კარიერა კი დაიწყო 14 წლის ასაკში. უკვე რამდენიმე წელიწადში ის ხდება დოლჩე გაბანას პარფიუმის სახე. გამოცემა Forbes-ის მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოდელების რეიტინგის თანახმად, ბრაზილიელი სუპერმოდელი ჟიზელ ბუნთენი ზედიზედ მესამე წელია ყველაზე მოთხოვნადი და მაღალანაზღაურებადი მოდელია. Forbes-ის ცნობით გასული 1 წლის განმავლობაში ბრაზილიელმა მოდელმა 30.5 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. მისი შემოსავლები სხვადასხვა მიმართულებას მოიცავს, მათ შორის თანამშრომლობას შანელთან, კაროლინა ჰერერასთან და პანტენთან. 2016 წლის ბოლო მონაცემებით სუპერმოდელ ჟიზელის შემოსავალმა 50 მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა.
ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების მე-10 საერთაშორისო და უკვე საიუბილეო ფორუმი, რომელიც 13-14 სექტემბერს გაიმართება ფორუმის შესახებ. ორგანიზატორი თბილისის მერიის ეკონომიკური განვითარების სამსახურის ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის განყოფილების უფროსი ეკა ბურდილაძე ისაუბრებს. მოგესალმებით ეკა, უღრმესი მადლობა მოგწონებისთვის. მეტად მნიშვნელოვან საკითხზე მოვედით, სასაუბროთ ცხადია და დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. საიუბილეო თარიღი, როგორც უკვე აღნიშნე და უკვე მე-10 ფორუმი, რომელიც თავისი ყოველწლიური ვიტყოდი ასე და ტრადიციული სახით უკვე ამბობს რომ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან რთულია შეინარჩუნოს სწორედ ეს ყოველწლიური რეჟიმი. რა ფორუმის ორგანიზატორი ხართ და რა არის მთავარი მიზანი? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და იმისათვის რომ დაინტერესდით ამ საკითხით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის აღნიშნული ფორუმი. როგორც უკვე აღნიშნეთ, მე-10 საიუბილეო თარიღია და გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის საზოგადოებრივ ინტერესს, საეთერო ინტერესს და იმ ორგანიზაციების ინტერესს, ვისი აქტიური ჩართულობითაც ეს უნდა განხორციელდეს წელს. მოლოდინი გვაქვს ძალიან დიდი. როგორც უკვე თქვენ სახელიდან გამომდინარე, ეს არის ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების ფორუმი. მათ შორის, რა თქმა უნდა, ეს არის საერთაშორისო დონეზე გავშალეთ უკვე ხელი, შეგვიძლია ვთქვათ. იქიდან გამომდინარე, რომ წლების განმავლობაში სულ დგას კითხვები, მრავალი კითხვა, როგორ უნდა განვითარდეს ქალაქში ეკონომიკა, რა ძირითად მესიჯებზე უნდა გამახვილდეს ყურადღება. ჩვენ თამამად ვიტყვით, რომ ადგილობრივი ეკონომიკური ფორუმი იძლევა იმის საშუალებას, რომ ვისაუბროთ თვალნათლივ იმ თემებზე, პრობლემების საკითხებზე, პრობლემატურ საკითხებზეც, მათი გადაჭრის გზებზეც, თუ როგორი უნდა იყოს ეკონომიკა ქალაქში. ამის საშუალება მოგცეთ უკვე 9 წლიანმა გამოცდილებამ ცხადია და სად არის ყველაზე დიდი სისუსტეები, სუსტი წერტილებიც გეცოდინებათ უკვე და რა არის პირველი ნაბიჯი, რაც უნდა გადაიდგას უკვე არსებულ დროს. იცით რა, ძალიან რთულია ერთი კონკრეტული სუსტი ადგილის ნახვა, იმიტომ რომ სამუშაო პროცესი გვიჩვენებს ბევრ სუსტ ადგილებს და მათი გადაჭრის უფრო მეტ შესაძლებლობებს. სწორედ ეს ის ფორუმია, სადაც ჩვენ გეგმავთ წელს უკვე მე-10 საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობით, უცხოელ ექსპერტებთან, ასევე ევროპის მუნიციპალიტეტებთან, სხვადასხვა ქალაქებთან ერთად ვიმსჯელოთ იმ საკითხებზე, თუ როგორი შეიძლება იყოს ქალაქის ეკონომიკა, როგორ დავგეგმოთ იგი სწორად, როგორი გადაჭრის გზები მოვიფიქროთ იმისათვის, რომ სწორად იყოს წარმართული პროცესები. რეგიონებზე თუ აქცენტირება გაკეთებული? აუცილებლად ჩვენ მოწვეული გვეყოლებიან რეგიონის მუნიციპალიტეტები. ეს არის განუყრელი ნაწილი ქალაქთან, განსაკუთრებით საქართველოს ცხოვრების პირობებში, რამდენადაც რეგიონი ძალიან არის ქალაქთან მოჯაჭვული. შესაბამისად, მათ გარეშე, როგორც რეგიონი ქალაქის გარეშე და ქალაქი რეგიონის გარეშე, აღნიშნული პრობლემების გადაჭრა და მათი სწორად დაგეგმა ვერ მოხდება მათ გარეშე და შესაბამისად, მათთვის ჩვენი მოსაზრებების გაზიარება ძალიან წარმატებულ მაგალითების ჩვენების შესაძლებლობა გვექნება წელს აუცილებლად, იმიტომ რომ მოწვეული ყავს როგორც დედაქალაქის მუნიციპალიტეტები, სხვადასხვა ევროპის წარმატებული ქალაქები და დიდი ქალაქებიდან, ასევე ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო პატარა ქალაქების მოწვევა, მუნიციპალიტეტები, რომლებიც დღეს იმკვიდრებენ ეკონომიკაში რაღაც ადგილს და საკმაოდ დიდ ძალისხმევას ხარჯავენ იმისათვის, რომ საკუთარი ადგილი იპოვონ ეკონომიკაში, წარმოაჩინონ ის პროექტები, რაც ძალიან აძლიერებს ქალაქის თუნდაც რეგიონის ცხოვრებას. აქედან გამომდინარე, როგორც ჩვენთვის ქალაქისთვის, ისევე რეგიონის წარმომადგენლებს ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება წლევანდელი ჩვენი ფორუმი. და ამით იქნება გამორჩეული 9 წლიანი გამოცდილების შემდეგ. იმიტომ რომ ეტაპობრივად ძალიან მზარდი გახდა. იყო წლები, როდესაც საპილოტე პროგრამა შეიძლება დაერქვას და საპილოტეთ ვახორციელებდით და იყო წლები, როდესაც აქეთ ვიხვეწებოდით, რომ მოდით და ეს არის მოგვისმინეთ და დღეს არის ის შემთხვევა, როდესაც უკვე თვითონ გვეხმაურებიან, თვითონ რეგისტრირდებიან. მე რა თქმა უნდა შესაძლებლობა თუ მომეცემა ამ ვებგვერდის საშუალებით ყველას გავაცნობ და ყველა შეუძლია რეგისტრაცია გაიაროს. რეგისტრაცია ჯერ არ არის დასრულებული ეგ. ამ კვირის ბოლომდე გაგრძელდება რეგისტრაცია და შესაძლებლობის ფარგლებში, ვისაც სურვილი აქვს, სესიები ნათლადებს ვებგვერდზე და თავისუფლად შეუძლიათ შესაბამისი სფერო აირჩიონ. წელს გვექნება 16 მიმართულება. ეს არის მათ შორის ყველაზე დიდი ფორუმი, თუ კი ოდესმე ჩატარებულა. თავისი მიმართულებებით სესიების თემატიკა არის პირდაპირ პასუხობს ეკონომიკის საკითხებს. ტურიზმი მათ შორის, საინვესტიციო პროექტების წარმოდგენა, ასევე მწვანე ქალაქი.
ვებგვერდის სახელწოდება შეგვიძლია რა თქმა უნდა, ეს არის Economic Forum G. ამ ვებგვერდზე ნებისმიერ მსურველს შეუძლია გაიაროს რეგისტრაცია. შესაბამისად ძალიან მარტივი არჩევის შესაძლებლობა ეძლევათ სესიების და აქედან გამომდინარე საკუთარი პროფესიის და ინტერესების მიხედვით ნებისმიერ მსურველს შეუძლია რეგისტრაცია გაიაროს კვირის ბოლომდე. დიდი მოლოდინი გვაქვს, კიდევ ერთხელ ვაფიქსირებთ 13-14 სექტემბერი ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების მე-10 საიუბილეო საერთაშორისო ფორუმი, კიდევ ერთხელ გილოცავთ და მოგილოცავთ უკვე ფორუმის შემდეგაც და აუცილებლად მოვიკითხავთ შედეგებს და გადავინაცვლოთ მერიაში, ეკა, როგორია მიმდინარე სამუშაო პროცესი და ძირითადად რა თემებზე გიწევთ მუშაობა მერიის არეალში? მერიის არეალში ვეტყვი არის ორი ტიპის სამუშაო, არის ისეთი ტიპის ინტელექტუალური სამუშაო, რომელიც ძალიან შიდა პროცესებში მიმდინარეობს და ეს გრძელვადიანი პროცესია, რომელიც შემდგომ გვიან აისახება შედეგობრივი თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, არის აქტიური პროცესი, არასდროს არ ვდუნდებით, ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში. ვითვალისწინებთ სამოქალაქო აზრს, საზოგადოებრივ და ორგანიზაციების იმ აზრს, ვისაც რა თქმა უნდა ბუნებრივია, შეიძლება რაღაცა კრიტიკაც გააჩნდეს, ეს ჩვენთვის მისაღებია თავისუფლად. ჯანსაღი კრიტიკა აუცილებელიც არის. ჯანსაღი კრიტიკა აუცილებელიც არის. ამ კრიტიკის ფონზე ვცდილობთ, რომ ჩვენი სწორი გადაჭრის გზები კიდევ უფრო დავხვეწოთ, როგორი შეიძლება იყოს და თანამშრომლობის ფარგლებში ვცდილობთ, რომ უკეთესები ვიყოთ. თუმცა მერიამდე იყო მრავალი სამუშაო ლოკაცია, ეკა დამეთანხმებით, რომელი სფერო და სამუშაო ადგილია კომფორტის ზონა. სამსახურეობრივ არეალს გულისხმობ ბუნებრივი. მე ვიტყვი, რომ ჩემს პირად პროფესიას ძალიან არ ავწდენი ვარ, ძირითადად ეკონომიკის სფეროში მოღვაწეობდი მუდმივად. აქედან გამომდინარე, იყო ბიზნესის მიმართულება, იყო ტურიზმის მიმართულება, ახლა საერთაშორისო, ასევე სტრატეგიების დაგეგმვის პროცესი. ვიტყვი, რომ ეკონომიკის მიმართულებით შეიძლება ითქვას, რომ მრავალ სფეროს შევეჭიდე. ასევე არ მინდა ძალიან სითამამე გამომივიდეს, მაგრამ შესაძლებლობის ფარგლებში დაგეგმილი, როცა კი ოდესმე რამე დავგეგმეთ, რა თქმა უნდა ეს იყო გუნდური მუშაობის შედეგი და არა მხოლოდ ინდივიდუალური და მხოლოდ ერთი პიროვნების შედეგი. მე მადლობელი ვარ იმ გუნდის, ოდესმე თუ ვინმესთან სადმე მიმუშავია, იმიტომ რომ ჩვენი შედეგი გამოიღო გუნდურმა მუშაობამ. კერძო ბიზნესზეც კი ფიქრიათ, ეკა? თუ სამომავლო გეგმებში? სამომავლო გეგმებში შეიძლება ვიფიქროთ. რა მიმართულებით გეგმავთ? ძალიან ხილავს ტურიზმი. ტურიზმი ძალიან აქტუალური და მნიშვნელოვანი თემა საქართველოს განვითარებისთვის, რომელიც აქტიურად მიიწევს. ვფიქრობ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია ეკონომიკაში. კი ბატონო, და შემდეგ ნაბიჯსაც აუცილებლად დაველოდებით, მაგრამ ეს ყველაფერი ხდება იმის ფონზე, რომ ეკა სამი შვილის დედა გახლავთ, პლუს ამას რა თქმა უნდა ახერხებს სამუშაო ლოკაციისთვის დროის დათმობას, ოჯახისთვის დროის დათმობას, სამზარეულო როგორ თავსებადია თქვენ სამუშაო გრაფიკში. იყო დრო რომ უკეთესი ვიყავი. ვაღიარებ შესაძლებლობის ფარგლებში. თუმცა აქაც დარწმუნებული ვარ, როგორც კი დროის გამონახვის შესაძლებლობა მოგეცემათ, აუცილებლად დაუბრუნდებით ძველდიდებას, როგორც თავად ამბობთ. ერთობლივი ფორუმის დაგეგმარებაც შეგვიძლია, თუმცა ამაზე უკვე მოგვიანებით ვისაუბრებთ, ეკა დარწმუნებული ვარ საინტერესო თემების გაშლა უკვე მომდევნო გადაცემებშიც შეგვეძლება. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ფორუმზე წარმატებას გისურვებ და როგორც უკვე აღვნიშნე, აუცილებლად მოვიკითხავთ შედეგებს. კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ 13-14 სექტემბერი ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების მე-10 საერთაშორისო ფორუმი. ეკა ბურდილაძე თბილისის მერიის ეკონომიკური განვითარების სამსახურის ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის განყოფილების უფროსი გახდათ ჩვენი სტუმარი. რა თქმა უნდა, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ სტუმართან ერთად ბრუნდებით და საინტერესო სიახლეებთან ერთად, რომელიც უკვე უცხოეთს ეხება დაგველოდეთ. დააბრუნდით უცხოეთში განვითარებული მოვლენებით. ლიბანის პარლამენტმა 1940-იანი წლებიდან არსებული კანონი გააუქმა, რომელიც მოძალადეს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობისგან ათავისუფლებდა იმ შემთხვევაში, თუ იგი მსხვერპლზე დაქორწინდებოდა. პარლამენტის წევრმა იბრაჰიმ ქენაანმა განაცხადა, რომ ეს ნორმა უკვე დიდი ხანია დრომოჭმული და გასაუქმებელია, რადგან თანამედროვე სამყაროში, სადაც თავისუფლება, თანასწორობა და სამართლიანობა ფასობს, ქალს კაცის თანაბარი უფლებები აქვს. ლიბანის კანონმდებლობით გაუპატიურება 7 წლით თავისუფლების აღკვეთით ისჯება, ან უფრო მკაცრად, თუ მსხვერპლი შეზღუდული
სოციალური შესაძლებლობების მქონე პირია, მაგრამ 522 მუხლი მოძალადეს ციხისგან იცავდა. ახლო აღმოსავლელი კონსერვატორები, რომლებიც ამ კანონს ემხრობოდნენ, ამტკიცებდნენ, რომ ამ შემთხვევაში ქორწინება გამოსავალი იყო და იგი ქალსა და მის ოჯახს სირცხულისგან იხსნიდა. ქალთა უფლებადამცველებმა ბევრი კამპანია ჩაატარეს ამ მუხლის გაუქმების მოთხოვნით, მათი თქმით, ცვლილება კანონში ქვეყანაში სექსუალურ ნიადაგზე ჩადენილი დანაშაულების რიცხვს შეამცირებდა. Human Rights Watch მიესალმება 522 მუხლის გაუქმებას, თუმცა ორგანიზაციაში ლიბანის წარმომადგენელი ბასამ ხავაჯა ამბობს, რომ ეს საკმარისი არაა, რომ პარლამენტმა წერტილი უნდა დაუსვას ადრეულ ქორწინებასა და ქორწინებაში გაუპატიურებას, რაც დღესდღეობით კანონიერად მიიჩნევა. Human Rights Watch-ის ინფორმაციით, მსგავსი მუხლი ძალაში რჩება ალჟირში, ქუვეითში, ლიბიაში, ერაყში, პალესტინის ტერიტორიებზე, სირიაში, ასევე ლათინური ამერიკის რამდენიმე ქვეყანაში, ფილიპინებსა და ტაჯიკეთში, იორდანიაში, თურქეთში, ტუნისში, მაროკოსა და ეგვიპტეში მსგავსი ნორმატიული აქტები უკვე გაუქმებულია. ნობელის მშვიდობის პრემიის ყველაზე ახალგაზრდა ლაურეატმა ქალთა და ბავშვთა უფლებადამცველმა მალალა იუსუფზაიმ განაცხადა, რომ ოქსფორდის უნივერსიტეტში ჩააბარა. 20 წლის მალალამ თავის ტვიტერზე გამოაქვეყნა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ საკმაო რაოდენობის ქულები დააგროვა და უნივერსიტეტში ფილოსოფიის, პოლიტიკისა და ეკონომიკის შესწავლა შეუდგება. 2012 წელს პაკისტანში მალალა ტერორისტების თავდასხმის მსხვერპლი გახდა. გვახსოვს ეს ფაქტი კარგად. ერთ-ერთმა თალებმა მას თავში ესროლა, გოგონას უმძიმესი ჭრილობა ჰქონდა, მაგრამ სასწაულებრივად გადარჩა. ბირმინგემში გადატანილი რთული ოპერაციის შემდეგ იგი საცხოვრებლად ინგლისში დარჩა. 16 წლის მალალა ნიუ-იორკში გაეროს შტაბ-ბინაში სიტყვით გამოვიდა. 2014 წელს ინდოელ აქტივისტთან და ექიმთან კაილაშ სატიარტისთან ერთად 17 წლის იუსუფზაი ნობელის მშვიდობის პრემიის ლაურეატი გახდა. 2017 წლის აპრილიდან მალალა გაეროს მშვიდობის ელჩია და ქალებისთვის განათლებაზე, ხელმისაწვდომობაზე, რა თქმა უნდა, ზრუნავს და არაერთხელ გვიხსენებია მალალა ჩვენს გადაცემაშიც. წარმატებას უსურვებთ მას უკვე უნივერსიტეტში. ტელევიზია სამეფო კარის თამაშების მექსიკურ ვერსიას გადაიღებს მექსიკის უმსხვილეს ტელეკომპანია ტელევიზიამ გადაწყვიტა საკუთარ მაყურებელსა და ტელენოველების მოყვარულებს ამერიკული ტელესერიალის საკუთარი ვერსია შესთავაზოს. ჯერჯერობით პროექტი დამტკიცებული არ არის, თუმცა როგორც ამბობენ, მონაწილე მსახიობების ნაწილი უკვე შერჩეულია. სამეფო კარის თამაშების მექსიკურ ვერსიას პროდიუსერი ტელევიზიაზე როსო ოკამპო იქნება, რაც შეეხება რეჟისორს, როგორც ცნობილია, მექსიკურ გოც ენრიკე სიჯოვიანო გადაიღებს. 29 წლის ერთ-ერთი ცნობილი მაღალშემოსავლიანი ბრიტანელი მომღერალი ადელი ძალას კინოში ცდის. საუბარია 1960 წლის ცნობილი მიუზიკლის ოლივერის კინოადაპტაციაზე, სადაც ადელი მთავარ როლზე მოიაზრება. ცნობილი ხდება, რომ ეს საკმაოდ დიდი როლია და მომღერალი საკმაოდ სერიოზულად არის მის მიმართ განწყობილი, რადგან შეთავაზება მის ძალიან გაახარა. ოლივერი ჩარლზ დიკენსის ოლივერს ტვისტის თავგადასავლის მოტივებზე შექმნილი ბრიტანული მიუზიკლია, რომლის დამდგმელიც ლაიონელ ბარტია. შეგახსენებთ, 1968 წელს მის მიხედვით, რა თქმა უნდა, ფილმი უკვე გადაიღეს, არაერთგზის გვაქვს ნანახი დარწმუნებული ვარ. ჯორჯ არმანიმ კი გადაწყვიტა ახალგაზრდა და ნიჭიერ კინომანებს განუმეორებელი შანსი მისცეს. ჯორჯ არმანი უფასო კინემატოგრაფიულ კურს არმანი ლაბორატორიო გახსნის, სადაც ადგილზე მისულები რეჟისურას, სცენოგრაფიას, ფოტოგრაფიას, რედაქტორის საქმეს, კოსტიუმების დიზაინერის, ვიზაჟისტისა და სტილისტის კურსებს გაევლიან. კურსებს პროფესიონალი და კინოსფეროში მომუშავე ადამიანები წაიკითხავენ. მომწონს ეს იდეა, რომ ახალგაზრდა თაობას ახალ შევასწავლით. ცოდნის გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ ამაში ვხედავ ჩემს მისიას, განაცხადა არმანიმ. სტუდენტები კონკურსის წესით შეირჩევიან, რომელიც ბრენდის საიტზე გამოცხადდება. ეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია დამეთანხმებით. კურსები იანვრიდან დაიწყება, მისი დასრულების შემდეგ კი თითოეულ სტუდენტს საკუთარი მოკლე მეტრაჟიანი ფილმის გადაღება შეეძლება. წარმატებას უსურვებთ მომავალ სტუდენტებს აქვე ქალების ნარატივის არეალიდან. ხანში შესული ქალბატონები მოდური ჟურნალების ყდებზე იშვიათად ან საერთოდ არ ჩნდებიან. ჰელენ ნოროვიჩის შესახებ კი ეს ნამდვილად არ ითქმის. ნოროვიჩი ვარშავის თეატრის ყოფილი მსახიობი, რომელსაც რამდენიმე ათეულ ფილმშიც კი აქვს ნათამაშები, 83 წლისაა და იგი პენსიონერი გახლავთ. მისი სამოდელო დებიუტი კი სულ რაღაც 2 წლის წინ 81 წლის ასაკში შედგა. ჰელენა ახლა ბოღო-ბოკოს ფავორიტი მოდელია, მისმა მონაწილეობამ ტანსაცმლის მარკის ბოღო-ბოკოს სარეკლამო კომპანიაში დიდი რეზონანსი და მითქმა-მოთქმა გამოიწვია პრესასა და საზოგადოებაშიც. ცხადია, მოვლენა უნიკალურია, თუმცა მოდის ინდუსტრიით დაინტერესებული მკითხველი პარალელს აუცილებლად ყველაზე ხანში შესულ მოდელთან კარმენთან გაავლებდა, მაგრამ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ კარმენმა სამოდელო კარიერა 15 წლის ასაკში დაიწყო. ჰელენამ კი ძალიან გვიანად. ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელმა კომპანია გროლშმა საინტერესო ექსპერიმენტი ჩაატარა სპეციალურ ტექნოლოგიის მოხალისეების და ცნობილი ბენდის დახმარებით. ბრენდმა ჯერ კარგი მუსიკის გავლენის ქვეშ მყოფი ტვინის ფუნქციონირების ვიზუალიზაცია მოახდინა, შემდეგ კი მონიტორზე ასახული ლამაზი ფერები და უჩვეულო მოძრაობები მოულოდნელი ყოველდღიური სტრესის ხმებმა რადიკალურად შეცვალა. ამ ექსპერიმენტით გროლშს კიდევ ერთხელ სურდა ხაზი გაესვა იმისთვის, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ტვინის ხშირი დასვენება და განტვირთვა. ბრენდმა, რომელიც წლევანდელი Awake ფესტივალის ოფიციალური პარტნიორია, კომპანია სააგენტო კუბის ინტერაქტივთან ერთად განახორციელა. პრინცი უილიამსი და ქეით
მიდლტონი, მესამე შვილს ელოდებიან, ეს ამბავი გახმაურდა ბოლო ხანებში, ამის შესახებ განცხადება კენსინგტონის სასახლეში, ისევე როგორც წინა ორი ორსულობისას ქეით მიდლტონს ახლაც გართულებული ორსულობა აქვს ამბობენ, ამიტომ გუშინ მან ყველა შეხვედრა გააუქმა, როგორც ვიცით, ქეით მიდლტონსა და პრინც უილიამს ორი შვილი, ერთი ბიჭი და ერთი გოგო ყავთ და რა თქმა უნდა ქეითსაც წარმატებას უსურვებთ. სულ რამდენიმე წამში უკვე საინტერესო სტუმართან გველის შეხვედრა, მეტად საინტერესო და გემოვნებიანი დიალოგით, ასე რომ დაგველოდეთ. მეორე ვადით არჩეული ბრაზილიის პრეზიდენტი დილმა რუსეფი 70 წლის პოლიტიკოსი დაქორწინებულია ორჯერ, თუმცა ამჟამად განქორწინებული და ჰყავს ერთი შვილი და ერთი შვილიშვილი. ჯერ კიდევ 2012 წელს გამართულ Forbes Power Women-ის ფორუმზე რუსეფი აცხადებდა, რომ არ აპირებდა კიდევ ერთ საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღებას. თუმცა 2014 წლის ოქტომბერში იგი ბრაზილიის ისტორიაში პირველი ქალი გახდა, რომელიც ორჯერ აირჩიეს პრეზიდენტის პოსტზე. ახალი საპრეზიდენტო ვადის მთავარ მიზნებს ეკონომიკური ზრდის ტემპების დაჩქარება და სამეწარმეო აქტივობის სტიმულირება წარმოადგენს. მსოფლიოს ყველაზე გავლენიანი ქალების ახალ რეიტინგში ბრაზილიის პრეზიდენტმა დილმა რუსეფმა 1 წლის განმავლობაში ერთბაშად 92 პუნქტით აიწია და 95-დან მესამე ადგილზე გადაინაცვლა. წლების განმავლობაში იყო დემოკრატიული მუშათა პარტიის წევრი, ხოლო 90-იანი წლების დასასრულს გადავიდა ბრაზილიის მუშათა პარტიაში. ეკავა ლუის ინასიო ლულა დე სილვას მთავრობის ენერგეტიკის მინისტრის და შემდეგ მისი ადმინისტრაციის ხელმძღვანელის თანამდებობები. ბრაზილიის პრეზიდენტის თვიური შემოსავალი 30.994.070 დოლარს შეადგენს. სწორედ ამ თანხაშია მოქცეული მგზავრობის და სხვადასხვა მომსახურების საფასურიც. იმის გათვალისწინებით, რომ ბრაზილიაში საჯარო და კერძო სექტორის წარმომადგენლები ეგრეთ წოდებულ მეცამეტე ხელფასს იღებენ, პრეზიდენტს მეცამეტე ხელფასიდანაც ეკუთვნის წილი და მისი წლიური ხელფასი უკვე 4,1 მილიარდი დოლარია. რთული საერთაშორისო კომერციული გარიგებები, საბანკო და ფინანსური საკითხები, უძრავი ქონების წარმოება, ენერგეტიკის და სხვა სამართლებრივი საკითხების მოგვარება, იურიდიული ფირმის BLC-ის პარტნიორი და დიდი სამუშაო გამოცდილება იურისპრუდენციაში, იმდენად ვრცელი, რომ აჯობებს სტუმარი დროულად გავიცნოთ, იმისთვის რომ დიალოგისთვის დაგვრჩეს ბევრი დრო. ქეთი ქვარცხავა, იურისტი, გადაცემაში გემოვნებიანი ნარატივით. ქეთი, მოგესალმებით, უღმის მადლობა მოგზანებისთვის. ძალიან რთული სამუშაო გრაფიკი და დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო ქალების ნარატივისთვის და იმის დემონსტრირებისთვის, რაც ჩვენთვის მამოტივირებელი იქნება, დარწმუნებული ვარ ამაში. ყველაფერი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან და Wake Forest University School of Law-დან და კიდევ მრავალი, რომელსაც ვახსენებთ აუცილებლად დიალოგის დროს იწყება სამართალი პროფესიული არჩევანის სერიალში. რატომ? ეს არჩევანი პრინციპში ძალიან სწრაფად გავაკეთე. თავიდან ჩემი არჩევანი იყო ჟურნალისტიკა. მინდოდა ჟურნალისტი ყოფილიყავი, ძირითადად ტელეწამყვანი, ვთქვათ, ძალიან მხიბლავდა კორესპონდენტობა, ვთქვათ, რა ტიპის გადაცემას წაიყვანდით ქეთი? სამომავლო გეგმებში შეგვიძლია ეს. იცით რა, ადრე ალბათ წარმოვიდგენდი სხვანაირ გადაცემებს ჩემს ბავშვობაში და ეხლა უფრო ალბათ ბიზნესს და მე მომწონს რასაც ბიზნეს მედია საქართველოში დაგპატიჟებთ უდიდესი სიამოვნებით, თუ ამისთვის რა თქმა უნდა დრო დაგრჩება, შეგვიძლია უკვე ეს ფორმატიც მოვირგოთ სამართალზე თუნდაც. შემდეგ როგორ მიხვედით უკვე ეს უფრო დიდი ხნის წინ დაიწყო. ძალიან რთული პერიოდი იყო 90-იანი წლები, ომი, რაღაც უდენობა, აბსოლუტური ქაოსი და იმ პერიოდში პრაქტიკულად თითქმის ყველა ადამიანს საქართველოში ყველას ჰქონდა რაღაც პრობლემები, არავის არ ჰქონდა ესეთი დალხენილი და კარგი ცხოვრება და ყველა ცდილობდა რაღაც სამომავლო გეგმა დაეწყო და ჩემთვისაც ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ჩემთვის გადაწყვეტილება იყო ასე ვთქვათ, რაღაც გეგმებს ყოველთვის სახავდი გარკვეული პერიოდით ადრე. ეს აუცილებელია. და ჩემი გეგმაც თავიდან რატომ გადავერთე ჟურნალისტიკიდან, ასე ვთქვათ, იურიდიულზე, იყო ზუსტად ის, რომ მქონოდა კარგი პროფესია, მომავალში ვთქვათ, იმის საშუალება, რომ ამ პროფესიით, ასე ვთქვათ, მე მოღვაწევა და თუ ჩავთვლიდი მომავალში ვთქვათ, საჭიროდ, შეიძლებოდა ვთქვათ, თუ ჩემი ოცნება იყოს ჟურნალისტობა, ამ ოცნებასაც გავყოლოდი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ჩემი ოცნებას და გეგმას ყოფილა იურისპრუდენცია. კი, მაგრამ სამომავლო გეგმებში განიხილება უკვე საავტორო გადაცემაც, როგორც უკვე აღნიშნეთ, სადაც სწორედ ჩვენი მიმართულება. ხო, ეხლა დაიბადა ეს იდეა. ქალების ნარატივის სტუდიაში ხშირად იბადება ქეთი საინტერესო იდეები, რომლის შედეგებსაც შემდეგ ვკითხულობ და სხვა შორის მართლდება პოზიტიურად. ამიტომ ქეთის შემთხვევასაც ველოდებით მაყურებელთან ერთად. საქართველოში სამართლებრივი გარემოს შეფასება უნდა გთხოვოთ. ბრუნდებით ისევ იურისპრუდენციაში
ქვეყანაში. დღემდე არაერთ თაროზე შემოდებული ისევ ბიზნეს საქმეა და თქვენ ძალიან კარგად ხართ სწორედ ამ მიმართულებით შეხედული. დღეს რა ვითარება? როგორ შევაფასებთ? შეიძლება მოკლედ ძალიან იმისთვის რომ მოდით ასევე ამასაც ცოტა შორიდან დავიწყებ, ანუ რა ჭირდება ბიზნეს და რა ჭირდება ვთქვათ მეწარმეობას იმისთვის რომ განვითარდეს კარგად. რა ჭირდება ინვესტიციებს რომ განვითარდეს კარგად ქვეყანაში? ალბათ პირველ რიგში სამართლიანი გარემო, ხო? ანუ სამართლიანი გარემო, სამართლიანი სასამართლო, მათი უფლებების განუხრელი დაცვა და ის პირობა, რომ ასე ვთქვათ, მათი ინტერესები არ იქნება არანაირად, ასე ვთქვათ, უგულებელყოფილი და უგულებელყოფილი, რაც სამწუხაროდ ხშირად ხდება. ანუ ეს ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ საქართველოში მართლა არ გვაქვს კორუფცია, გვაქვს სამართლიანი გარემო ზოგადად, ეს ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში ასე წარმოვაჩინოთ ჩვენი თავი, მაგრამ პრაქტიკულად სასამართლოში რა ხდება? სასამართლოში ხდება ის, რომ ყველა საქმე, უმეტესობა საქმეების არის თაროზე შემოდებული. ძალიან დიდ დროს იკავებს საქმის წარმოება. ეს არ არის რაღაც განსაკუთრებული და საქართველოსთვის დამახასიათებელი მხოლოდ. განვითარებულ უცხოურ ქვეყნებსაც ანალოგიური პრობლემა აქვთ. მათაც აქვთ ანალოგიურად დავები წლების განმავლობაში ათეულობით წლები გრძელდება, მათ შორის ამერიკაშიც და ევროპაშიც. თუმცა მაგრამ ჩვენ როდესაც პრეტენზია გვაქვს იმაზე, რომ გვინდა სწრაფად განვითარდეთ, ჩვენ არ გვაქვს ფუფუნება, რომ შევედაროთ იმ ნაკლოვანებებს, რაც უკეთეს ქვეყნებს აქვს, უკეთესად განვითარებულ ქვეყნებს აქვს. მოდი შევედაროთ უკეთეს, ასე ვთქვათ, მხარეში და ეს მხარე, ვთქვათ, სამართლიანი გარემოს მხარე, ვნახოთ როგორ არის იქ, სადაც ცდილობენ, ასე ვთქვათ, ააწყონ ბიზნესი და სინგაპურში მაგალითად ან ისეთ ქვეყნებში, სადაც ბიზნეს გარემოზე, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი აქცენტია გადატანილი და მათ შორის სამართლიანი სასამართლოს და ასე ვთქვათ, მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობაზე. გარდა იმისა, რომ საქმეების გადადება ხდება, ძალიან რთული ვითარებაა გადაწყვეტილებების თვალსაზრისით. ძალიან მიჭირს შეფასება, იმიტომ რომ აქტიური ადვოკატი ვარ და ძალიან დიდ პატივს ვცემ სასამართლო სისტემას, ძალიან დიდ პატივს ვცემ ჩემ პროფესიას. ამიტომ ძალიან ზედმეტად მკაცრი შეფასებებისგან თავ შევიკავებ, მაგრამ ალბათ იმსახურებს ეს სისტემა მკაცრ შეფასებებს. კი ბატონო, 94 მუხლი მთავრობის გადაწყვეტილებას თავად როგორ შეაფასებთ? ეს არის საინტერესო კიდევ. ბევრ შეფასებას გთხოვთ დღეს, მაგრამ მნიშვნელოვანი სტუმარია და ვერ გაუშვებთ ამ შანსს ხელიდან. საინტერესოა ინვესტორების გადმოსახედიდან, სწორედ 94 მუხლთან დაკავშირებით როგორია შეფასება და აი არ ვიცი, თუნდაც მიწების უცხოელებზე გასხვისებაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. თუ აღიქვამენ ამას, როგორც უარყოფით მესიჯს, სიგნალს ქვეყნის საინვესტიციო გარემოსთვის. კი ბატონო. რამდენიმე თემა, ამ თემაზე ჩვენ ერთხელ უკვე ვისაუბრეთ და ამაზე დიდხანს არ გავჩერდები. ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ ვიტყვი, ვთქვათ, წინასწარ შეცნობადი გარემოს არსებობა ბიზნესისთვის. ანუ ბიზნესმა უნდა იცოდეს რა ელის. მომავალში 10 წლის შემდეგ, 15 წლის შემდეგ და ასე შემდეგ. როდესაც კონსტიტუციაში არის მუხლი, რომელიც ეუბნება ბიზნესმენს, რომ საქართველოში გადასახადები არის სტაბილური, გადასახადები არ გაიზრდება და ამ გაზრდას სჭირდება ხალხის, ასე ვთქვათ, ეროვნული თანხმობა. ეს არის გარკვეული, ასე ვთქვათ, გარანტია უცხოელი ინვესტორისთვისაც, რომ ქვეყანაში, სადაც ის მიდის, გადასახადებს, რასაც ის ხედავს, ის აღარ გაიზრდება და მას, ასე ვთქვათ, ბიზნესის წარმოებაში არ შეექმნება ზედმეტი დაბრკოლება. ეხლა რა მესიჯია, რა გზავნილია ბოდიშით, ასე ვთქვათ, უცხოური სიტყვების გამოყენებისთვის, რა გზავნილია ის, რომ ეს მუხლი, ვთქვათ, ეჭვის ქვეშ დგება, უქმდება და ასე შემდეგ. ეს გზავნილი ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო არ არის დარწმუნებული იმაში, მისი საგადასახადო სისტემა არის თუ არა, ასე ვთქვათ, მოქნილი ხანგრძლივი განვითარების პერიოდისთვის. ანუ სახელმწიფო არ არის დარწმუნებული იმაში, რომ მას ეყოფა გადასახადები იმისათვის, რომ უზრუნველყოს მისი მთავარი ფუნქციების შესრულება. რაც იმას ნიშნავს, რომ ინვესტორი ცხადია ფიქრობს, რომ შეიძლება ჩემი გადასახადები გაიზარდოს და ჩემი ბიზნესი ისე არ გამოიყურებოდეს, როგორც მე ვფიქრობ. მეორე თემა, მიწების უცხოელებზე გაყიდვის თემა. მიწა არავისთან არ მიაქვს. არსად. არც უცხოეთში და არც არსად, ხო? ანუ მთავარი მიწის დანიშნულება რა არის? გარდა იმისა, რომ ის მიმართ სენტიმენტები გვახასიათებს ზოგადად და გასაგებია, რომ ჩვენი მიწაა და ვებღაუჭებით, გარდა ამისა, მიწას აქვს ეკონომიკური დანიშნულება. თუ მას არ გამოვიყენებთ ეკონომიკური დანიშნულებისთვის, ის არის უბრალოდ მიწა, რომლის მიმართაც სენტიმენტები გვახასიათებს, ხო? ანუ ის არ მონაწილეობს დოვლათის შექმნაში, არ მონაწილეობს
შიდა პროდუქციის, ასე ვთქვათ, GDP-ის მასში ზრდაში და ხალხი, რომელიც ახლა ამუშავებს მიწას, ნუ შევხედოთ ახლა რა მდგომარეობა. გარკვეულწილად ინვესტორებს უქმნით არასტაბილურ გარემოს. ეგ კიდე ცალკე თემაა და მეორე თემაა, რომ ჩვენ საკუთარ თავს უქმნით არასტაბილურ. კი ბატონო. ანუ ჩვენ გვინდა ერთის მხრივ რომ ვიყოთ ძალიან განვითარებულები ეკონომიკურად, ყველა კარგად ცხოვრობდეს და ასე შემდეგ. ცოტა ოდნავ რომ წავალთ უკან, გვინდა რომ სახელმწიფო გვაჭმევდეს, სახელმწიფო მიწას გვიმუშავებდეს, სახელმწიფო ყიდულობდეს ჩვენგან მოსავალს და ასე ვთქვათ, მე თუ არაფერს არ ვაკეთებ, სახლში ვზივარ და თბილად ვარ, იქაც სახელმწიფო მათბობდეს. ხეთ სახელმწიფო მომიჭრას, ნუ დაიწვა ის ხე, რომელსაც წავდით, ასე ვთქვათ, და ვიყენებდით ფუქსავატურად და არაეკონომიკურად და ესეც სახელმწიფოს ბრალი. ყველაფერი სახელმწიფოს ბრალია, ყველაფერი სახელმწიფოსგან გვინდა. ანუ ეს არის რაღაც აი არ ვიცი რა რაღაც წევლა გვაქვს რა გვჭირს ამას ვერ გეტყვით მაგრამ ეს არის სამწუხარო ფაქტი მიწასთან დაკავშირებით ეს არის პირველ რიგში ძალიან სამწუხარო ფაქტი იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ მაგალითს და მე საერთოდ არ ვეთანხმები იმას რომ სახელმწიფო მიწას უნდა ამუშავებდეს და სახელმწიფო უნდა ყიდულობდეს მოსავალს და ამდენად მყარი სუბსიდირება უნდა იყოს და ამდენად ვთქვათ გარანტირებული რომ ანუ წინასწარ იცი რომ წლების მანძილზე სახელმწიფო გაგიკეთებს ყველაფერს და შენ ბევრი არაფერი ასე ვთქვათ ძალისხმევა არ გჭირდება იმისთვის რომ რაღაცას მიაღწიო ხო გვიყვარს ეს მაილსტოუნები და რაღაც სიტყვების სროლა მაგრამ ამ სფეროში ანუ მიწათ ეგ სიტყვები არ არსებობს არც მისი შინაარსი. ანუ არსებობს მხოლოდ იმ წუთას რაღაცის მოყვანა და იმ წუთას რაღაცა კონკრეტული რაღაც სურვილების დაკმაყოფილება. ძალიან ასე ვთქვათ პირველყოფილი სურვილების დაკმაყოფილება. ეგ არის და ეგ. და როცა ჩვენ ვაპარაკობთ უკვე მიწის მონაწილეობაზე ეკონომიკაში, აქ საუბრობთ ხანგრძლივი ეფექტის მქონე მოვლენაზე. ანუ ის რომ მიწა უნდა მუშავდებოდეს რაციონალურად, უნდა მოდიოდეს მოსავალი ის იმ ასე ვთქვათ სფეროში, რომელშიც გაქვს შედარებითი უპირატესობა სხვა ქვეყნებთან, ან რაღაც ვთქვათ უკეთესი შეგიძლია გააკეთო უკეთეს ფასად, ან უკეთესი ხარისხით, ხო? ანუ სხვაგვარად არ იყიდება არაფერი, ხო, მსოფლიოში. საქართველოს ბაზარიც კი კონკურენტუნარიანია მაგ. თუ გვინდა უცხოელი ინვესტორი იყოს ბაზარებში სამეურნეო სფეროში და არ გვინდა მას მივყიდოთ მიწა, ანუ ეს გვინდა. ფული გვინდა, მიწა არ უნდა მივყიდოთ. ანუ გარანტია სახელმწიფოს ინტერესში უნდა შედიოდეს, ხო, სწორედ ამაზეა საუბარი, შესაძლებელისი გარემო იმისთვის, რომ მოვიზიდოთ მეტი ინვესტორი დამეთანხმებით ალბათ. ხეთი და ეს ხარე ნამდვილად გასააქტიურებელი გვაქვს. სენტიმენტები ახსენეთ და არ შემიძლია უკვე მოგებულ საქმეებთან დაკავშირებით არ გითხოთ თქვენივე სენტიმენტების შესახებ. როგორ ხვდებით უამრავ მოგებულ საქმეს და წაგებულ საქმესაც? რა სხვაობაა? კაზინოში ყოფილ ხართ? არა. კარგია. მეც ძალიან იშვიათად. ეს არის როგორი შეგრძნება. ეს ის მხარეა ხო, როცა კი ეს არის შეგრძნება. სწორედ აი ამ შეგრძნების გამო არ მივდივართ კაზინოში. სერიოზული ადრენალინია. მაშინ ან თხილამურზე მდგარ ხარ გიცი კარგია. კი ბატონო, ადრენალინი. ეს არის ძალიან დიდი სიამოვნება, როდესაც შენი შრომის ნაყოფს იღებ. ძალიან დიდი სიამოვნება. ანუ არაფერი არ არის მნიშვნელოვანი, მთავარია, ანუ როცა დგახარ და სასამართლო აცხადებს გადაწყვეტილება შენი კლიენტის სასარგებლოდ. ეს არის ადრენალინი. წაგებულ შემთხვევაში ეს ძალიან იშვიათად ხდება, ქეთი, მაგრამ იქნებოდა ასეთი პერიპეტიები ყოველთვის. ცხადია, იქ მეტი мотиваციაა და მეტი ენერგიის ჩადება შემდეგ უკვე საომავლო საქმეებზე და ესეც ადრენალინთან არის დაკავშირებული. სტრესია სერიოზული. ამ შემთხვევაში ხა მე არ ვიტყოდი რომ ბოლომდე ყველა ინსტანცია წაგებული საქმეები გვაქვს, იმიტომ რომ როდესაც ხვდებით რომ საქმე არის წამგებიანი, უკვე საჭიროა ჩააყენო მხარე საქმის კურსში და ასე ვთქვათ მიიღო გადაწყვეტილება ან მორიგდეთ, ან რაღაც სხვაგვარი ან თუნდაც არ იყო ყველა შემთხვევაში უკეთესია მორიგება მხარეების, ხო? ანუ დავას ყოველთვის ჯობია მშვიდობა. ცხადია, უამრავ რჩევას გასცემთ სხვადასხვა ორგანიზაციებისთვის, იქნება ეს რჩევები საბანკო და საფინანსო კანონმდებლობასთან დაკავშირებით თუ სხვა. მედიისთვის თუ გქონიათ სასარგებლო კონსულტაციები. გვერდშიეთ პირდაპირ ეთერში, როგორი უნდა იყოს ქალების ნარატივი, ქალების მეტი გააქტიურებისთვის და მეტი мотиваციისთვის. მაგაზე არ მიფიქრია, მართალი გითხრათ და რამდენად დიული რჩევა გამომივა, არ ვიცი. მეტი ქალი პოლიტიკაში, მეტი ქალი ბიზნესში, ამაში მეცახმები. მე საერთოდ ვეთანხმები პრინციპს, რომ ყველგან უნდა იყოს სამართლიანი კონკურენცია.
თუ ქალს არ შეუძლია სამართლიანი კონკურენციის გაწევა მამაკაცისთვის იმ კონკრეტულ მომენტში, მე არ ვთვლი, რომ უსამართლოდ მხოლოდ მისი სქესის გამო უნდა მიიღოს რაღაც დაუმსახურებელი უპირატესობა. ეს ერთი. და არ ვთვლი, რომ ასევე დაუმსახურებლად უნდა მიიღოს მამაკაცმა უპირატესობა მისი სქესის გამო. თუნდაც ხელფასის თვალსაზრისით, რასაც ჩვენ ვაწყდებით ძალიან ბევრგან. ანუ მე ვხედავ ბევრგან, რომ ხელფასები ქალების გაცილებით ნაკლებია იგივე პოზიციებზე, ვიდრე მამაკაცების, რაც არის ყველაზე დიდი უსამართლობა. ეს იმას ნიშნავს, რომ იგივე პოზიციაზე, იგივე უნარჩვევებით, მინიმუმ იგივე უნარჩვევებით ქალი არის დასაქმებული და ის ნაკლებს იღებს რატომ? იმიტომ რომ ნაკლების ხარჯვა ჭირდება, თუ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია დღესაც ძალიან უსამართლოა. ხელფასის მატებასთან დაკავშირებით ინფორმაცია 8.8-ით გაიზარდა. კი ბატონო. და იცით რა არის? მე მაგალითად ცოტა მაღიზიანებს ხოლმე ის მომენტი, რომ ქალებს რა გაგიკეთებიათ, რამდენი ნობელის პრემიის ლაურეატია და რამდენი ხანია ქალები განათლებას იღებენ მსოფლიოში საერთოდ. ხო, ანუ ამაზე თუ უფიქრია ვინმეს, ხო? ანუ რამდენი ხანია ქალს აქვს თანასწორი საშუალება, თუ ეხაც არ აქვს თანასწორი საშუალება. აბა გამოკითხეთ, თუნდაც საქართველოს მოსახლეობა, ყველაზე არ მოგცადია ლაპარაკი, რომელ შვილს მისცემდა განათლებას იმ შემთხვევაში არჩევანი რო ქონდეს. ქალს თუ ბიჭს თუ გოგოს. კი ბატონო, გეთანხმებით. ანუ თუ არ აქვს თანაბარი საშუალება რომ ორივეს მისცეს განათლება, რა შედეგს მიიღებთ? ეს არის გლობალური განსახილველი საკითხი, რომელზეც საუბრობთ. სრულიად მსოფლიო ამაზე ვსაუბრობთ ხშირად. ბუნებრივია, ქეთი, თქვენ არაერთხელ იქნებით ჩვენი სტუმარი და ამ თემასაც შევეხებით სიღრმისეულად, კიდევ უფრო მეტად განვიხილავთ. იმდენად ბევრი საინტერესო თემაა თქვენთან განსახილველი, არ ვიცი ამისთვის დრო ნამდვილად არ გვეყოფა ერთ გადაცემაში. შესაბამისად გეპატიჟებით კვლავ. აქედან როგორც ვიცი, პრესკონფერენციაზე მიდიხართ, ერთ კლავ მოგებულ საქმესთან დაკავშირებით. ამჯერად რომელ მოგებას ზეიმობთ? თქვენს კოლეგებს არ ვიცი რამდენად განიხილოთ კოლეგებად ასავალ-დასავალთან დაკავშირებული საქმეა. ანუ ასავალ-დასავალი გარკვეული წლების მანძილზე აქვეყნებდა დეფამაციურ, ასე ვთქვათ, ცრუ ინფორმაციის შემცველ ცნობებს ჩემი კლიენტების TBC ბანკის და მამუკა ხაზარაძის შესახებ და სასამართლომ სამივე ინსტანციამ დააკმაყოფილა ჩვენი სარჩელი და პრესკონფერენციაზეც სწორედ ამაზე გვექნება საუბარი. შედეგებსაც კვლავ მოვიკითხავთ, ბუნებრივია, თუმცა რომელია შემდეგი ნაბიჯი უკვე ფაქტობრივად განვიხილეთ, უკვე საეთერო სივრცეში ველით, ქეთი ქვარცხავას, რომელიც დარწმუნებული ვარ, აქაც თევზი იქნება წყალში, არაჩვეულებრივად გამოგვიყვება დიალოგის რეჟიმი, დარწმუნებული ვარ, იქნებით არაჩვეულებრივი წამყვანიც. ამაში ეჭვი არ მეპარება, თუმცა ამ თემასთან ჩვენ ნაბიჯ მივალთ და შემდეგ შედეგსაც მოვიმკით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და ძალიან საინტერესო დიალოგისთვის. გელით კვლავ, ქეთი ქვარცხავა, იურისტი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ასეთი იყო სამშაბათის ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ტრადიციულ დროს ზუსტად 11 საათზე TV Pirvelis ეთერში მორიგი აქტუალური და საინტერესო თემებით დაგველოდით.